საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი დღეს ტელეკომპანია იბერის დამფუძნებლებსა და ჟურნალისტებს შეხვდა. პრეზიდენტმა ტელეკომპანიის წარმომადგენლებისგან დეტალური ინფორმაცია მოისმინა ბოლო პერიოდში იბერიას გარშემო განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით და განაცხადა, რომ ქვეყანაში დაცული უნდა იყოს როგორც თავისუფალი მედია, ასევე თავისუფალი ბიზნესი. არხის თანამშრომლები დახმარებას პრეზიდენტს თხოვენ, როგორც თავად ამბობენ, გიორგი მარგველაშვილისგან პირობაც მიიღეს, რომ პრეზიდენტი მისი უფლებამოსილების ფარგლებში ყველაფერს გააკეთებს. იბერის თანამშრომლებს მომდევნო შეხვედრა დიპლომატიურ კორპუსთან აქვთ დაგეგმილი. პრეზიდენტმა გამოიტანა დასკვნა, რომ აუცილებელია დაცული იქნას ქვეყანაში თავისუფალი სიტყვა და თავისუფალი ბიზნესი. რაც გავიდა ეთერში, მასთან დაკავშირებით ქონდა კითხვა, რომ რა დროისაა ეს ჩანაწერები, რაც ქალბატონმა ჩუკოშვილმა განაცხადა, რომ 5 წლის წინანდელიაო, ასეთი ნამდვილად არ არის, ეს შემიძლია გითხრათ. პირადად მე არავითარ შემთხვევაში არ მიმართავ ჩვენს საგამოძიებო უწყებებს, რადგან აი მაგათი გამოძიება ეს არის 5 წლის წინანდელიაო, ან მიზანმიმართულად თქვეს ეს და ქალბატონ ჩუკოშვილს ასეთი ინფორმაცია მიაწოდეს გასავრცელებლად, ან ძალიან არაკომპეტენტურები არიან. როგორც აღმოჩნდა, პრეზიდენტი სრულად იზიარებს იმ მოსაზრებას, რომ სავე არ მხოლოდ თავისუფალი სიტყვა, არამედ დამოუკიდებელი და თავისუფალი ადგილობრივი ბიზნესიც, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და რომ ბიზნესი უნდა იყოს ქვეყნის ხერხემალი და არა ძალოვანი სტრუქტურები. უფლებამოსილებების თვალსაზრისით ახლა კონკრეტული საქმის პირად კონტროლზე აყვანის კომპეტენცია და უფლებამოსილებები კონსტიტუციით პრეზიდენტს არ აქვს და ეს არის სამართალდამცავი ორგანოების გადასაწყვეტი, ერთის მხრივ გამოძიების თემა და უკვე შემდეგ ეს რესტრუქტურიზაციის თემა, შესაბამის უწყებების გადასაწყვეტი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ამ ორივე საკითხის მნიშვნელობა ძალიან კარგად ესმის ქვეყნის მეთაურს და ბუნებრივია ამ თემას ის განსაკუთრებული ყურადღებით მიადევნებს თვალს.